გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. Მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ ერთ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით. Ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც საბურთალოს რაიონის გამგეობამ განახორციელა. Ეს არის მირიან მეფისა და თავდადებულის ქუჩების დამაკავშირებელი საავტომობილო გზა. Პროექტი დასრულებულია და მინდა ვისარგებლო შემთხვევით საბურთალოს რაიონის გამგებელი, რომელიც აქვე ჩვენთან ერთად არის, გიზოს მადლობა გადაუხადო გაწეული სამუშაოებისთვის, ყველა იმ ადამიანს, ვინც აღნიშნული პროექტის განხორციელებაში მიიღო მონაწილეობა. Მე უბრალოდ მინდა საზოგადოებას ვაჩვენოთ, თუ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ნახოს საზოგადოებამ ამ კონკრეტულ ადგილზე რა მდგომარეობა იყო და რა ხდებოდა. Ესე იგი, გზა ფაქტიურად არ არსებობდა, იყო გრუნტის გზა, რომელიც უდიდესი პრობლემა იყო ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც აღნიშნულ მონაკვეთს იყენებდა გადაადგილებისთვის, განსაკუთრებით ეს წვიმიან პერიოდში და ზამთრის პერიოდში ფიზიკურად შეუძლებელი იყო გადაადგილება, იმდენად ცუდი მდგომარეობა იყო. დღეს ყველანაირად მოწესრიგებულია, სამუშაოები დასრულებულია და გიზო, კიდევ ერთხელ რო ვისაუბროთ ამ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ფიქრობთ ამ პროექტის განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანი იყო დიდი დიღმისთვის და მოსახლეობისთვის. Ამ გზის მშენებლობა მნიშვნელოვანია იმით, რომ ორ ცენტრალურ ქუჩას აკავშირებს ერთმანეთს, ცენტრალურ ქუჩას, და დღეიდან მოსახლეობისთვის ბევრად კომფორტული და მოსახერხებელი იქნება გადაადგილება სხვადასხვა მიმართულებით, მეორე, მესამე, მეოთხე მიკროს კერძო დასახლებების მიმართულებით. სამუშაოები 10,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ჩატარდა შესაბამისი სტანდარტით. ასევე მინდა დავამატო, რომ მირიან მეფის მხარეს არსებული წრეზე მოხდა ჩატარდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები და მოეწყო სატრანსპორტო კვანძი, რომელმაც დაამყარა თავის ზებრა გადასასვლელებით, ეს რიგი შეფიქრებით და ერთობლივად მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარეც, რომ აქ არის წელს ჩვენ რო გავხსენით დიდი დიღმის პარკი, მოსახლეობის ფეხით მოსიარულებისთვის კომფორტული იქნება გადაადგილება. Მადლობა. Მადლობა გიზომ. Აღნიშნული პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია. Მინდა ასევე გითხრათ, რომ დიდი ღომში გაკეთდა და დაიხაზა საავტობუსო ზოლები იმისთვის, რომ საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა შეიძლება სწრაფად იმოძრაოს შეფერხებების გარეშე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 60,000-მდე მგზავრი გადაყავს დღის განმავლობაში საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ავტობუსს და მიკროავტობუსს. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო გავზარდოთ ხელმისაწვდომობა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და კიდევ უფრო კომფორტული გავხადოთ, კიდევ უფრო სწრაფი გავხადოთ იმისთვის, რომ მგზავრებმა თავისუფლად და პრობლემების გარეშე შეძლონ გადაადგილება. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული სამუშაოები ქალაქის მასშტაბით გაგრძელდება. Მე დღეს მთავრობის სტომაზეც ვისაუბრე და კიდევ ერთხელ გავაკეთებ განმარტებას იმასთან დაკავშირებით, რომ იცით, ორი მნიშვნელოვანი კვანძის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ორი მნიშვნელოვანი გამზირი. ხედულობაში მაქვს მელიქიშვილისა და კეთევან დედოფლის გამზირები, სადაც მთლიანად შეიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები და მიმდინარეობს უკვე გამწვანების სამუშაოები, მიმდინარეობს ტროტუარების მოწესრიგება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Მე მესმის, რომ მეგობრებო, ამ პროექტების განხორციელების ფარგლებში არის გარკვეული დისკომფორტი, გადაადგილების თვალსაზრისით არის პრობლემები, მაგრამ უბრალოდ გზების ჩაკეტვის, გადათხრის გარეშე შეუძლებელია ასეთ მასშტაბური პროექტების განხორციელება და კიდევ ერთხელ პოდიში მინდა მოგიხადოთ ამ შეფერხებისთვის, ამ დაყოვნებისთვის, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია და მე მგონი ძალიან კარგად გვესმის, იმიტომ ეს არ არის პირველი პროექტი, რომელიც ქალაქის მასშტაბით ხორციელდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, მომდენო წლებში გვაქვს გასაკეთებელი კოსტავას ქუჩა, რომელიც არის მძიმე მდგომარეობაში, რომელიც მელიქიშვილის გამზირის გაგზელება არის, რუსთაველის გამზირი, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაშია, მიწისქვეშა კომუნიკაციები გაუბედურებულია, წერეთლის გამზირი, ვაჟა-ფშაველა, ეს ყველაფერი არის მოსაწესრიგებელი და რა თქმა უნდა ბევრი სხვა ქუჩა, რომელიც არ არის სახარბიელო მდგომარეობაში. ჩემთან ერთად არის სატრანსპორტო სამსახურის ხელმძღვანელი და ურბანული სამსახურის ხელმძღვანელი ვიკა წილოსანი. ვიკა, მინდა კიდევ ერთ თემასთან დაკავშირებით, ესე იგი პროექტი ხარ, რომელიც ჩვენ განვახორციელი, აი ეს წრიული რაც არის, რო დავიწყოთ მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს წრიულიც
caicras, cagrzeldes, es concretul exact, și să zlebeli jos, și am degi cucis, taca și reba, pirda piratski de opro, ca am artiuieps, ca da adgilebas de mozraubas. Ei, au țilebat proiecte, sunt șadit, ce am gegmaut, scaus, am infrastructurul ceareos, brod, es, are, am gerat. Cărți omesa cu trei spălăbele băși, da, ce am dat uitat mă la pară că băbăsă de conda comunicația cu coe, da, da, uitat mă la pară că băbăsă rom esgza gaiciraz, da, și să vă amsat escucha, da, mă ca ușură vă liga htes, unde nu cu ce stan. Salia, nici nu lua nici neba, da, vă la pară cu trei spălăbele băși, da, în monacul lui Bagava, că tot am gama uiscă, da, tah, nici nu li, sirce, adloba. Mă gobre, băi, siho, rad să-mi dau da metcoa, am concretul proiect, am dacă au și rebit, am dagem și dobe, bit, mi-a dat pola să și dobe ani registrul vot, am om de not rebis gama lui Vașin, chidem și au htăbit ertmanet, la sfa de sfa proiecte bze, i s-au vrut, rogorți mi-mi dinare, da, hal proiecte bze, chem și dobe, tapa droiepit.